საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეს სასოფლო სამეურნეო სამმართველოს წარმომადგენლებთან გაცნობითი ხასიათის შეხვედრებს იწყებს. რევა ზაზათიანი ამავე ვიზიტით ქუთაისში იმყოფებოდა და იმერეთის სასოფლო სამეურნეო სამმართველოს წარმომადგენლებს შეხვდა. რევა ზაზათიანმა დიალოგის რეჟიმში შეხვედრის მონაწილეობისგან სოფლის მეურნეობის სფეროში არსებული პრიორიტეტები და გამოწვევები მოისმინა. მოვისმინეთ ყველა რაიონის ხელმძღვანელისგან საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურების ხელმძღვანელებისგან თუ რა ტიპის კონსულტაციებით მოდიან მათთან ფერმერები, როგორ ახორციელებენ ისინი ამ შეკითხვებზე პასუხების გაცემას და ისაკითხები, რომელიც მათთვისაც უცნობია, როგორ აკავშირებენ შემდეგ სამეცნიერო კვლევით ორგანიზაციებთან და როგორ ცდილობენ, რომ მაქსიმალურად დააკმაყოფილონ ისინი ამა თუ იმ საკითხზე ცოდნის მიცემაში. დაიწყო ყველა რეგიონში სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამსახურის თანამშრომელთა შეხვედრა. Პირველი ვიზიტი დაიგეგმა იმერეთის რეგიონში და სწორედ ეს მოხდა დღეს ქალაქ ქუთაისში, აქ შეკრებილები იყვნენ სამსახურის ხელმძღვანელები, ყველა სამსახურის თანამშრომლები. შეხვედრა ემსახურებოდა გაცნობით ხასიათს და შეხვედრაზე მინისტრის მოადგილე მოისმინა სამსახურის ხელმძღვანელებისაგან რეგიონში არსებული ვითარება, არსებული პრობლემები, დარგთან დაკავშირებული მომავალი გეგმები.